თავი მეოთხე. ის მინეთ უფლის სიტყვა ისრაელის ძენო, რადგან დავა აქვს უფალს ქვეყნის მცხოვრებლებთან, ვინაიდან არ არის ერთგულება, არ არის მოწყალება და არ არის ღვთის შემეცნება ქვეყანაზე. ცრუფიცი, მკვლელობა, ქურდობა და მრუშობა გახშირდა, სისხლის ღრა სისხლის ღრას მოსდევს. ამის გამო გლოვობს მიწა და ღონე მიხდილია ყველა მცხოვრები მასში. ველის ცხოველებთან და ცისფრინველებთან ერთად ზღვის თევზებიც იღუპებია. ნურავი ნიდავებს და ნურც ამხელს კაცს, რადგან შენი ხალხი მღვდელთან მოდავეებს ჰგავს. და დაეცემი შენ დღისით, ღამით კი წინასწარ მეტყვევით შენთან ერთად, და გავანადგურებ დედაშენს. ცოდნის უქონლობის გამო იღუპება ჩემი ხალხი, რა კი უკუაგდე ცოდნა, მეც უკუგაგდებ ჩემი მღვდლობიდან. ვინაიდან დაივიწყე შენი ღმერთის რჯული, მეც დავივიწყებ შენს ძეებს. რაც უფრო გამრავლდნენ, მით უფრო მცოდავენ, სირცხვილად მაქცევ მათ დიდებას. ჩემი ხალხის ცოდვებით იკვებებიან და მათ უკეთურებაში ნეტარებენ. რაც ხალხს მოუვა, ის მოეწევა მღვდელსაც. მოვკითხავ მათ მათი გზებისამებრ და მათი ნამოქმედარისამებრ მივუსხავ. შეჭამენ და ვერ გაწღებიან, იმრუშებენ და ვერ გამრავლდებიან. ვინაიდან მიატოვეს სუფლის სამსხვერპლო, სიძვამ, ღვინომ და მაჭარმა წარიტაცა მათი გული. ჩემი ხალხი ხეს ეკითხება რჩევას და ჯოხი აძლევს პასუხს, რად გადაცდუნა ისინი სიძვის სულმა და იმრუშეს თავისი ღვთისგან განდგომით. თათა მწვერვალებზე სწირავენ მსხვერპლს და მაღლობებზე უკმევენ მუხის, ალვისა და ტერებინთის ქვეშ, რადგან საამოა მათი ჩრდილი. ამიტომ იბეძავებენ თქვენი ასულნი და იმრუშებენ თქვენი საპატარძლონი. არ მოვკითხო თქვენს ასულებს, რომ მეძავობენ და თქვენს საპატარძლოთ, რომ მრუშობენ. თქვენც მათთან ერთად ხართ და ტაძრის მეძავებთან ერთად სწირავთ მსხვერპლს. უმეცარი, მიუხვედრებელი ხალხი კი იღუპება. აკი მეძავობ ისრაელ, იუდა მაინც ნუ შესცოდავს. ნუ მიხვალ გილგალს და ნუ ახვალ ბეთავენში. ნუ დაიფიცებ, ცოცხალიაო უფალი, რადგან ურჩი ფურივით ჯიუტია ისრაელი. განა დამწყევ სავს მათ უფალი, როგორც კრავებს ტრიალ მინდორზე. კერპებს მიეკრა ეფრემი, მარტოდ დატოვე იგი. მჟავია მათი სასმელი, მრუშობენ. მათმა მთავრებმა მეტად შეიყვარეს უზნეობა. შეავეწროვებს მათ ქარი თავისი ფრთებით და შერცხვებათ თავიანთი მსხვერპლებისა.